აღამო მშვიდობის როგორც თქვი დღეს ჩართეს განათება და ესე ლამაზად ანათებს ხეები ხოჭ მე არ მახსოვს აღმაშენებელზე არანაირი გაფორმება არ იყო ხოლმე ყოველთვის და ეხლა ესე შეიძლება წინა წელს იყო მაგრამ რა ვიცი მე აქეთ რო არ დავდიოდი თუ ვინმეს ნანახი გააქვთ ადრე მსგავსი რამე მითხარით მე არ მახსოვს ძალიან საყვარლად არის ესე ხეები მინიმალისტურად მაგრამ ესე ციმციმებს როგორც ალმასები როგორც ბრილიანტები ლამაზია განწყობა უკვე არის ესე ლამაზი ფორმაზე ცოტა ეს უშნათ არის შნურები გაბმული მაგრამ სხვანაირად არ გაკეთდებოდა ხო ეს რაღაც ახალი დააყენეთ მე მგონი ურნები იქნება აქ ხო ყველა თავის რაღაცა ორგანიზაციებს კაფეებს ასე და ასე შემდეგ აფორმებს ლამაზად მაღაზიები კაფეები ხო მანქანამ გაიარა კიდე სულ გირლანდებით იყო მორთული ძალიან საყვარელი რაღაცა იყო მიყვარს ეგეთი რამეები ნელა განწყობაც მოდის მაგრამ აი გეფიცებით ყველაზე ასე ვთქვათ დიდი мотиваცია და განწყობა მოაქვს რას და ფინანსურ გამართულ მდგომარეობას ვიცი რომ უზრუნველი ხარ არაფერზე საფიქრალი არ გაქვს და ასე და ასე შემდეგ ну პირველ რიგში რა თქმა უნდა ჯანმრთელობის ფასი მართლა არაფერი არ არის ჯანმრთელობა მთავარი ხო ის ხო სიახლე გითხრათ მართლა კომენტარებზე პასუხის გაცემა შეიძლება ვიდეო რა შეშია შეიძლება ეგეც ამატონენ ამ მიყილოს ხმოვანი კომენტარები ისე გამიკვირდა მეთქი ეს რა ხაზებია რა უნდა აქ ხაზებს მეთქი დავაჭირე და ნახე რომ თურმე შეიძლება ხმოვანი პასუხების გაცემაც ასე რომ აი ესე გაგცემს ხოლმე პასუხს ხომ რატომღაც ესე ყვითლად ანათებს აქ არა და სინამდვილეში მთლად ესეც არ არის ეს სინახის ბრალი ხო არ არის მეც არ ნახო ძალიან განათებული მათი აი ესე უფრო ლამაზი ჩანს უფრო რეალისტურად ხო არა ისე ყვითელი განათებაა თბილი განათებაა აღმაშენებელზე ყოველთვის ესეა ჩემ ბავშვობაშიც ესე იყო თბილი ყვითელი განათება მე ის თაობა ვარ რომელიც ტროლეიბუსით დადიოდა მივდივარ ნელ-ნელა გაჩერებისკენ სხვათა შორის ახლა ვიღაცა იძახდა აი მე როგორც სივაო რა ვიცი მე რომ თავი საერთოდ ვერ გზნობ ეგეთ სივეს კიდევ მოგესალმებით დაღლილი მე სათვალების გარეშე ვხედავ თუ ხო წარმოვიდგე სათვალე მე მგონი კი შავდე ხო აი მე ესე ცუდად ხედავ აი მობილური რომ დამშეს იმდენად არ ვინერვულებ ხოლმე როგორც სათვალებს გუში რა მომივიდა ეთყობა სათვალებს ხო აქვს თავისი ისა ზონარი და რომ ვიხსნიდი ეთყობა ყურზე მომედო და საყურე დამივარდა ვანდასნაჩხერი საყურეები ხო და ისე ვინერვულებ მეთქი всё დავკარგი ალბათ მეთქი და ჩვენ თანამშრომელს უყოვი აი მე დღეს ჯავე ხუთი მადლობა იმიტომ რომ ასეთ მინუტში იმ საყურეებს თან ოქროსაც გავს ეს ოქრო არის
ესეთი ამბები. ეხლა გაჩვენებთ აქ როგორ ჩანს ეს განათება. გამოჩნდება. აი ასეა. მოიცადეთ. აი ესეა. სალუტები. ჩემ ფანჯრებიდან ესეთები ჩემს არა. თოდეს არა მეორენაირია. აი ესეთი, აი იქითრო. აი ესენი. აი ესენი. ორ წუთში მოვა ჩემი ავტობუსი. აქედან რა ლამაზად ჩანს. არც თუ დაინახავთ ეხლა. ვეცდები ფოკუსი. დავამკვეთრა. ძალიან ლამაზია. ხიძეც არის. მგონი ხიძეც არის. ავედი ხა მე სახლში. ეხლა მე რას დავალ მარტო თუ ავტობუსი არ მოვიდა. ხო და რომ მოვა ავტობუსი წავალ. აბედროებით. საღამომშვიდობის ხა. უბრალოდ საღამომშვიდობის. ნახეთ რა სილამაზეა გარეთ წვიმს და ხარი რო უბერავს წვეთები. ფაინტერესებს ყველა და ესე ჩანს გარე განათება. მასესია. ეხლა ვიჯექი და ვუყურები და მეთქი ეს რო არ დავაფიქსირო არ შეიძლება თქო. მართლა ძალიან ლამაზია. ასე პროცესო. კამერაზე თან ისე ჩანს რომ კარგად ჩანს. ხო, ის ბრილიანტებით ჭვენავს. წვიმის წვეთები. ხორებაში უფრო მაგარია. კი. კამერა მაინც ისე ვერ გადმოსცემს. აი ფოკუსი გავაკეთე. მე მგონი გადმოსცემს ახლა არა? ხო, ცოტა ხო, კარგად ჩაიყო. დილა მშვიდობის. გავვივარ სამსახურში. მოკლე გზით. ისე მინდა ხოლმე ვიდეოს ჩაწერა. მაგრამ დრო არ მაქვს. საერთოდ ანუ რაღაცა დრო კი მაქვს, მაგრამ როდის გადავისვენო აბა კედელი გადმო უდებულია უკვე რამდენი წელია. დასიკეთებელი თორე ციხემა გადამოვარდეს ბამ. ხო, მოკი. დრო ახლა როგორ ვარიანტი ცეცაი. ესეც რაღაცნაირად ну, რაღაცნაირად არა საქმეა. ვიდეოც რო გადავიღე. მარტო გადაღება ხო არ არის, ანუ კაი გადავიღე. იმას ეგრევე უნდა დამონტაჟება. შეერთება ბოლო მონტაჟიც არ ქვია მაგას. ანუ გადაბმა ხო, რენდერი მაინც დაჭირდება და ამას მიაქვს დრო. ხო და მერე თან ატვირთვის დროს. ну, პატარ-პატარა პროცედურებია, მაგრამ მაინც რაღაცა დროს იკავებს. და მთელი ყურადღებას მოითხოვს. მე კიდე მიჩვეული ვარ სახლშიც როცა ვარ, ანუ სახლის ვაკეთებ. რამოდენიმე საქმეს ერთდროულად. ოკეთ, ასეთი ამბებია. ახლა წაი ვიწერ ამ ვიდეოს, არ ვიცი მე როდის ავკვირთა. დღეს უკვე არის სამშაბათი. რიცხვი ზუსტად არ მახსოვს, 15 უკვე სამშაბათია. მაშინ ვისვენებდი. ჩემთან ვიყავი.
ეს წინდები დავამთავრე და გავიტანე დედაჩემთან, რომ ნიკა რომ გამოივლის იქ და ხდება და ჩაიცმებს. ხო და მოკლედ ესეთი ამბები. აქ ბავშვობაში რამდენი ხანი დავდიოდი. ანუ აი ამ შენობაზე მაქვს მოგარდი ჩემი ძელი მისამართის მეზობლად მუშაობს და ესეც არ შემჩნია ზემოთ კანდაკებები. აი ამაზე ვიცი ამ კანდაკებებზე. ერთ მხატვრობებში გამოყენებულია შენობა. რუსულად ქვია ინგლისურ ლასტაჩკა. ხარა. ეს მაგვიანა ხო? დილას რო გავიღვიძე, ეკრევე თავი დავიგანე, მოკლედ მოწესრიგდი. ესე გაწამოწეშო კუდი დავიხურე მერე გასავლით საკუთარ ფილტვებს როგორ მოვუსმინოთ. ნუ რა თქმა უნდა ისეც საკუთესმის პრინციპი მოსვენისა ანუ რა უნდა გაიგო მაგას გულისხმობ. ხოდა პალმებია გირლანდებით მოსწული. ბანკი ხელები გამეყინა, კარგად ყინავს. მოკლედ აი ესეთი ადილა, ზემოთ ფარეა, არ ვიცი ჩანს თუ არა. აი, ფარე. ესეთი ამბები. ველოდები ხოლმე, როდის გათენდება, უფრო სწორედ განაგრძდებაცა. კაცთავა. დროებით და მოლოდი იმას რომ მალე ავტვირთავ ამ ვიდეოს და მაშინ დავამატებ. მშვიდობის მეგობრებო, დაკარგული ვარ უკვე კარგი ხანია. იმიტომ რომ უკვე მე მგონი მესამე თუ მეოთხე შემიბრუნდა ეს გაცეება. ვერ ვული გვერდს რას ვისაუბრებ, ესეთი სამსახური მაქვს, ძალიან ბევრი გაცეებული და ვირუსიანი და რა ვიცი რანაირი ხალხი დადის მაღაზიებში, მოკლედ თან პირბადებს არ ატარებენ და ძალიან ისეთ სიტუაცია თან ამდენ რაღაცას ეხები ხელით, დრო არ გაქვს, რომ წარაბარა ხელი დაიბანო. ისიც ფულიც არ მაქვს, რომ ვიყიდო ის ანტისეპტიკია თუ რაღაცა, რომ ხელები გამიწმინდო ხოლმე უცბად. ნუ ჯერჯერობით არ მაქვს ხელფასველოდები და ხო, ესეთი ამბებია, მოკლედ 2 დღის უკან მქონდა 39 სიცხე, ცხოვრებაში ვარ მქონდა 39 სიცხე. და მე ის გაცეების ჩაირვა ეგ დავლია და დამირეგულირა რა მოკლედ ეხლაც მაქვს ეს ბუყალტინი უნდა დავლიო ეხლა აგერ მინდებს და
ვფიქრობ პირდაპირ დავწუწლო თუ წყალში გავხსნა თუ მოკლედ არ ვიცი რაღაცას მუზავ. ხო, ახლა რაც შეეხება ამ დღეებს განწყობას სახელმწიფო იცით თქვენ ახლა არის რაღაცა არის, მაგრამ მთლად ისეთი არა წელს როგორც სხვა პერიოდებში. კიდე იყო 2024 წელი იყო ძალიან ისეთი როგორ ვთქვათ აფირისტული წელიწადი და არასწორი ესე ვიტყოდი. ხო, რაც შეეხება ახლა სამზადისი დიდი არაფერი არ ვარ ჯერობით მზად, ანუ არაფერი არ მიყიდია. აი ხო შეიძლება იყიდო ვთქვათ 1 კილო გაროხი ან რაღაცა. ჯერ იქიდან გამომდინარე რომ ფინანსურად ახლა ისე ვარ რა გაჭედილი ვარ, რაც ფული ვისესხე წამლისთვის, ანუ რომ ეს მომერჩინა რომ სამსახურში მე ვლობ. ხო, მენეჯერმა კი მითხრა რომ წადი ექიმთან და ბიულეტენი აიღო და არ გამოდის ეს იოლად ეს ყველაფერი ეს იოლი არ არის. ისე სუსტად ვიყავი რომ ფიზიკურად ახლა იქ დიდუბეში უნდა გავსულიყავი და მერე თან წინა დღის იმითი გახსნიდან არ გახსნიდან ეს ჩემი პოლიკლინიკის ექიმი კი არ არის რომელიც ვიცნობს მთელი ცხოვრება და ბედობა კეჭვის თვალით გიყურებენ და ვიცი მე ესეთი რომ ვაიდავაიც არ არის რა ესე იორი. ხო და ამიტომ ვარჩი მეთქი ვივლი ისევ სამუშაოზე ვიმუშავებ თქო და ესე წვალებით ვიმხოხავ 2026-ისკენ. ხო, გუშინ იყო ჩემი ძმის დაბადების დღე. გავედით პედასოსო, ჩემი ძმისშვილიც ვნახე, ჩემი უფროსი ბიჭიც ვნახე. ხო და მოკლედ ესეთი ამბებია. ხო. რაც შეეხება იმას ახლა მე და სოსო ვის უყვარვათ ახლა მაყურებლებიდან გამომწერებიდან კარგად ხედავ ხოლმე და ვგრძნობ ამას, ანუ ელემენტარული მოკითხვით და ასე ვთქვათ როცა წერენ ხოლმე Facebook-ზე ან ტელეფონზე მოკლედ კარგად ვგრძნობ ამას და მესმის. ხო და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ადამიანებს ვინც ვკითხულობს ხოლმე, ვინც ვკითხულობს მე და სოსოს რა. ხო, ეს მწყემწყალი სიტყვები მე დიდად არ მიყვარს, არც ჩემი მხრიდან მოისმენთ, ახლა მე ვისაც არ ვიცნობ, ვისაც ვიცნობ, რომ აი ძალიან მიყვარხარ და ისა და ესა და მე საერთოდ ვითომ არც ყოფილა ისე რომ ხდება ადამიანი, მე ესეთ ადამიანებს არ ვენდობი. არ არის სადმე ხო. ხო. ახლა ისიც არის ის მომენტიც რომ შეიძლება ვთქვათ ადამიანს არ ეცალოს რაღაცა, მაგრამ მე მგონია ესეთი რამე ახლა მაგრამ როგორ დავიჯერო ყველა ჩემ მდგომარეობაშია და ან ქმარი არ ყავთ გვერდში ან ვინმენაცავი არ ყავთ. მე მართლა მარტო მიწერს გამკლავება ყველაფერთან და მარტო ვიბრძვიო იტყვია ცხოვრებისთვის და როგორც ირგვლივ ვუყურებ ხალხს, ყველას ვიღაცა ყავს და ყველა პატრონო არავინ არ არის რა მოკლედ ესე რომ ვთქვათ რა. ის კი არა, ახლა აი დაიჯერებთ მარკეტში, ჩვენ მარკეტში გამყიდველს ვესესხებ ფული რომ წამალი მეყიდა. ესეთი ამბავი. ხო და ასე რომ ესეთი ამბები ხდება ხოლმე. მაგრამ ღვთისმწყალობით კარგად ვართ მეც და სოსოც ძალიან კარგადაც ვიქნებით. ბევრის გულის ალბათ გასახეთქათაც კარგად ვიქნებით, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრება გვაქვს, არავის ცხოვრებაში ჩვენ ცხვირს არ ვყოფთ და არ ვერევით. ხო და აი მე მიკვირს ეგეთი ხალხის რა ძალიან ესეთი წვეტიანი აზრები რო აქვს და ასე გონიათ რომ მათი ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი და მთელი პლანეტები და სამყარო რა ვიცი მებრალებიან ესეთი ადამიანები ვფიქრობ ხოლმე ხანდახან რომ ფსიქიურადაც ვერ არიან რომ
ერთი ადამიანი მახსენდება ახლა ამ წამს, რომ ისეთ რაღაცებს ამბობს, რომ აი გეგონება აი ეგ არის და всё, ყველა აღარავინ არ არსებობს საერთოდ საყვარში და ყველაფერი როგორც აი ტრუმანის შოუ ტრუმანა ფილმი როა ჯიმ კერის მონაწილეობით, რომ ის ირგვლივ ტრიალებს ყველაფერი და ყველა. ხო, ასე რომ ესეთი ამბებია ჩვენსკენ. ეხლა დავადგი სუპს ვაკეთებ, ჯერჯერობით მაქვს მარაგში მოსდეული, ცოტა უკვე მეხარჯება. რა დარჩა დღეს უკვე 20 რიცხვია, 20 ხო? ხო, 20-ია. გუშინ 19 იყო ჩემი ძმის დაბადების დღე. და ერთ კვირაში ავიღებ ხელფასს, საიდანაც არაფერი აღარ დარჩება, იმიტომ რომ 400 ლარი უკვე მარკეტში მაქვს ვალი, 183 დედის გადასახადი, 260 კრედიტი, 40 ლარი ინტერნეტი და რა ვიცი, აქეთ მეგონა დამატება დამჭირდება. ხო და ხო ახლა სუპს ვაკეთებ მეთქი ეგადა ისე ვავწუწუნდი. ხო, ციციბურა მოვხარშე. გუშინ მისიათ ამოვიტანე ღვიძლი გუშინვე დავაკეთე, წინ წავაგდე საქმე. ახლა პირველის ნახევარია და ვფიქრობ მოვასწრებ მეორე ცხოვა და ამ წვნიანსაც გავაკეთებ, ანუ სუპიც იქნება, ციციბურა ეს ღვიძლი და დამჭა მარტო ის რომ ჭურჭელი დავრიცხო ეს ვიდეოც ავტვირთო და მოკლედ ტელეფონიც ცოტა დავტენო რომ ძალიან სწრაფად იხარჯება. ამიტომ დიდხანს მე ბოდიში თქვენთან დავიშტები ვერ ვისაუბრებ, თუმცა ძალიან ბევრი სალაპარაკო მაქვს, ძალიან ბევრ სამართლობას ვხედავ ცხოვრებაში, ძალიან ბევრი ადამიანები შეცვლილები არიან და საერთოდ არ ვიცი არ მომერიდება და ვიტყვი რომ გაძაღლებულია ხალხი და მაგრამ მე ხო იცით ჩემი ხასიათი მე მაინც მინდა რომ ყველაში კარგი დავინახო და ყველაში რაღაცა ადამიანური დავინახო სამწუხაროდ არის ეს ძაღლური რატო იძახენ მე მგონი ძაღლები უკეთესები არიან ადამიანებზე ხო ნუ რაღაცნაირი ესეთი ეგოისტური აი სხვის თავებზე რო გადაივლის ადამიანი, ეგეთი ხალხია ძალიან მომრავლებული და რო არ აღელვებთ არავინ და არაფერი და საერთოდ აი სულიერება რო აქვთ წარქმეული და დაკარგული. მე ვფიქრობ, რომ ალბათ ამას ქვია სულიერად დაავადებული, ანუ ფსიქიატრიული პაციენტები ძალიან ბევრი მომრავლდა, ძალიან ბევრი. ქუჩაში რომ მივდივარ ხოლმე, აი უბრალო ესე იგი საქციელით, მზერით, საუბრით ჩანს ეთყობა ხალხთან თქვენ იცით ახლა მე სადაც მუშაობ ძალიან ბევრ ხალხთან მაქვს ურთიერთობა შეხება ანუ ყველა თავისებურია ყველა ისაზო აი ლაპარაკზეც რო ეთყობათ რომ რაღაცა არაადეკვატურად საუბრობენ ერთი ქალი მაგალითად მაღაზიაში შემოვიდა და მღეროდა და ნუ ყველამ გადახედა ერთმანეთს გამოხედა ახლა ვითომ რატო შეიძლება ადამიანმა იმღეროს ხო ახლა სიმღერა მაგრამ ჩვენ მდგომარეობაში ანუ ჩვენ ქვეყანაში ეს მართლა არაადეკვატურობის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანია როგორც ჩანს იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანა იყოს ახლა გამართული წელში გამართული და ყველაფერი წესრიგში იყოს და არაჩვეულებრივად მაშინ შეიძლება თქვა რომ ну ადამიანი ბედნიერებისგან მღერის მაგრამ რაღაცა უკვე გადახრა ესე მგონი მოკლედ ესეთი ამბები და რა ვიცი ნახოთ მე ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს რაღაცა საჩუქრის მოლოდინი მაქვს რა სახელმწიფო იქნება ცოტა ხელფასზე ცოტა მეტი გამოვიდეს ან არ ვიცი რაღაცა ესეთი ისა მაქვს რომ ზამთარი ძალიან ასე ვთქვათ ძალიან დიდ ტვირთად მაწევს ხოლმე მხრებზე და მინდა რომ მარტივად რა ну ასე თუ ისე გადავალახო რა ასე რომ როცა ზამთარი მოდის ხოლმე ის სიტყვები მახსენდება Game of Thrones-დან რომ ეს winter is coming და რაღაცა ცოტა შევზარავად ჟღერს ხოლმე ჩემთვის თუმცა მიყვარს ზამთარი მაგრამ არ მიყვარს
ფინანსური რიგიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ხელშემოსავლები არ აქვს, რომ ყველაფერს გაუწვდე და პატარ-პატარა სურვილებით ავასრულო ხოლმე. არა და ადამიანები ვართ, რომ მიდის, მიქრის, კი არ მიდის, მიქრის. ხელიდან გვეცლება სიცოცხლე და როდისღა უნდა გაახარო შენი თავი, შენი ახლობლები თუ ახლა არა, ხო? გადადებული და всё. მე მორჩა და დამთავრდა და აი ეს მეც ახლა ჰავაის კუნძულებზე არ ვისვენებდეთ მედასოსო. პატარა რაღაცა კაცონა რაღაცებზე ვლაპარაკობ. მე მახსოვს ზოგი ამბობდა რომ აი თუ გიჭირს უნდა ვთქვათ რაღაცა გამოიზოგო გასაგებია ხო ახლა აუცილებელი და ის ყველაფერი მაგრამ როცა ხედავ რომ რაღაცა დიდი პერიოდი არაფერი არ იცვლება და შენ უცბად ჩაგივარ და ხელში პატარა რაღაც საშუალება რომ იმითი შეგიძლია შენი შვილი გაახარო რატო უნდა გაახარო ხო იმიტომ რომ ის მაინც ისე იქნება ასე თუ ისე ხო მოკლედ გამგები გამიგებს ხო ვისაც არ უნდა ის არც ესე გაიგებს არც ესე გაიგებს ხო მე რაღაც უცნაური ის იყო რაღაც კომენტარი ხო გამახსენდა ონკანში ანუ სამზარეულოში ონკანში პირი ასე ვთქვათ წყალი შევისხი სახეზე ანუ პირის დაბანებასაც არ დავაკვირ მაგას ანუ სახეზე შევისხი წყალი და ხო და ისო პირს იბანო სამზარეულოს ონკანშიო ისე გამიკვირდა და გეგონება ეხლა ჩვენ ქვეყანაში ყველას ისეა გაწყობილი საქმე რომ მოკლედ ვინც დიდი ხანია მიცნობს კი იცის რომ საბაზაროს რემონტი დასამთავრებელია ბევრი რაღაცა მოსაწესრიგებელი და რაღაცა და რა პრობლემაა სოფლებში საერთოდ ადიბანდნენ პირს და რა პირობებში ცხოვრობდნენ და დიდი ამბავი წყალი მოდის წყალი გამდინარეა წყალთან მე ვარ ვიღაცა ჭირიანი და ვიღაცა ის ხო არ არის რომ შემოვიდეს სახში შემოიჭრას და ჩემ ასე ვთქვათ ჩვენ ჰიგიენური ის დაარღვიოს ვთქვათ აი სასწაული მართლა რა მე ვფიქრობ რომ ესეთ ადამიანებს საერთოდ რაღაცა ის აქვთ თვითონ აქვთ რაღაცა პრობლემები და ერთმა ვთქვა ადრე და ერთმა კი არა გამონათქვამია ესეთი კოკასაში და რაც არის იგივე წარმოდინდებისო თვითონ რაც აწუხებს იმაზე საუბრობენ ადამიანები ზოგადად ამას დავაკვირდი ხო მოკლედ ახლა დიდხანს არ გამჩერდებით რომ თქვი და მაინც გამეწელა სიტყვა წვნიანსაც მივხედავ ახლა და ამ ვიდეოს თანდათანობით ავტვირთავ და თან შევა ერთად რომ დაიტენოს მოკლედ აი ჩემი საფიქრები და საზრუნავი ესეა მეგობრებო ასე რომ მე რო არ მოვდივარ იმიტომ კი არ მოვდივარ რომ რაღაცა ვთქვათ აი მართლა ფიზიკურად ვერ ვახერხებ ხოლმე და ეხლაც აი ფიქრობდი ღირს არ ღირს ამ დროის დაკარგვა იმიტომ რომ ამ დროში ვთქვათ რაღაცა ჭურჭელს დავრეცხავდი მე ჩქარჩქარა მიწევს ყველაფრის კეთება და მე ისედაც ხო არა ვარ მთლად ეხლა ბოლომდე გამოჯანმრთელებული მოკლედ რა 1000 ის არის როცა მარტო ხარ ესეა და როცა ვიღაცა წლის მომწოდებელი ყავს და დავლაპარაკებელი რასაც კი რაღაცებით პატარ-პატარა მეხმარება მაგრამ მაინც მოზარდია ახლა აქეთ უნდა ვეხმარებოდე აქეთ გვერდში უნდა ვედგერო იმიტომ ესეთი სულია საკეა ну მოკლედ კარგით ახლა გავიქეცი მე და ყველა კარგ ადამიანს გისურვებთ წარმატებებს და ვისაც რაღაცა ესეთი აზრები გაწუხებთ განკურნებას გისურვებთ და ღვთისწყალობას კარგით აბა დროებით გაკვეცეთ ყველას